Pero size laf araki, no es memnun ya arts mitçemtüs sodas ne lisar hem de çün sukala mag kasis mimkoli var. Da magis simidi gavizar dedi. Kopak sevita magis kasobita magis sahibi var. Abi simi kolla peri tu gelme dade biti iko. Çün kasobashi bevri rame erosiz gana koşuyor. Kanu mevrebeli pirone. Tavari yarım. Sahibi var basta ne tatunda iko katsi. Kalakis koloriti. Ege sahiyop tam sahiyobi. Erosi manç galadze iqo is pirovneba romelis albat saukunebis manzeze agar ganmeordeba. Didebuli sahiyobi. Qasuri qapsi da aqliya kalaks. Ke zveli taobis khals uqvars zalyan, ai mama chemi iqo ragat salatsari taqvanis tsemeli Erosi manç galadzis. Aseti sahiyobi sakartvelos naklebat moevlineba. Es iqo mshveneba kartveli eris. Rustaveli's teatris artset sagamos ar gavatsnedi rodesats is monatsireobda dges me rodesats didubis panteonshi shevdivar in chemianebi bevri misaplavia ni saplavtan var mivide da taqvali arasti me ise iketan agar gamovdivar ალბათ ჩემი თეატრალური თაობის ლიდერი ჩემი თაობის კომენტატორთა და საერთოდ ქართულ კომენტატორთა სპორტული კომენტარები ვაქ ხედველობაში ლიდერი თავკაც პიონერი რაც გნებავ დაარქვი და როჟე აღარა ჩვენშოს ჩვენი ნაცნობობა შედგა 54 წელს როცა მე თეატრალურ ინსტიტუტში შევედი დავთარე სკოლა შევედი ეროსი უფროსი გახლთან ზედა კურსზე სწავლობდა რატომღაც მაშინვე დავმეგობრდით სამწუხაროდ ინსტიტუტში ჩვენ ერთად არ ვითამაშია სპექტაკლში მხოლოდ ერთი რამ მინდა ვთქვა რომ მაშინ ინსტიტუტში ორი დიდი ასი რეჟისორის არ ვიტყვი ქართული საკავშირო საერთოდ დოდო ალექსიძე და თავსთანობოლი ხელმძღვანელობდა გიორგი ალექსანდრეზე და დიმიტრი ალექსანდრეზე. უკეთესი პედაგოგები, რაც აზარდეს ყველა, ვინც კი რამეს წარმოადგენს ქართულ სცენას და ეკრანსაც. და აი თავსთანოგოვის სპექტაკლში გორკის დაბიონი, ვერც ლენინგრადის მაშინას ერქვა იმ ქალაქს, ვერც რუსეთის სხვა ქალაქებში ვერავინ ვერ მიუახლოვდა ეროსი მანჯგალაძის ტეტერებს. ხოლო მესამე მოქმედებაში სცენა, როცაც ის ამხელს ამ დაბიოთა მეშანების ოჯახს და ოჯახთან ერთად მთელ კლასს, აი ეს მონოლოგი, რომელიც თავდებოდა სიტყვებით და თუ ასე მოხდა კოდე და ანგრიე თავზე, ამას არც კითხულობდა ისე, რომ დღესაც მქონი უკეთ წაკითხული მონოლოგი იშვიათად თუ მომიჩნენია. შემდეგ თეატრში კვლავ შეხვდა ჩვენი გზები, თუმცა ბედის უკუღმართობაა ისიც, რომ ეროსი გაანაწილეს არა რუსთაველის, არა მარჯანიშვილის თეატრში, როგორც წინათ დაწილდებოდა საუკეთესო სტუდენტები, არა ქუთაისის, ბათუმის, სოხუმის თეატრებში, არამედ გაანაწილეს ცხინვალის არც თუ მაღალი რანგის მაშინდელ თეატრში. მთელი ჯგუფი წავიდა ცხინვალში მაშინდელი ხელმძღვანელობის თხოვნით და ეს იყო აქცია ქართული ენის, ქართული თეატრის მეშვეობით დამკვიდრებისა, ქართული სულის გამრავლებისა იმ რეგიონში, რომელიც დღესაც მოგოქრებს და მოსვენება ყოველ სხვაზეა არ ჩანს. გზები ჩანს, მაგრამ საკითხი მოთავებული არ არის.
Sen de Eros Yerçelikçası da bulundu. Tbilisi kalba akıdırız. Sporturlu komentatoruma da Ami şemdik Vyatskevici binmeyen Sıxom Sakhiyobi Aris İşte tam İmdeniye tamaşos Eros'iz gördü tam da etmir. Çeti Eros tiyatçım uydar uca legendaruli, spektakli, fuçigiz adamiyen eve metken miyik vardit gana korciyana Mikhail Tumanişvilma Erosi tiyatçı yarıko da kayıksena mişan da tkvarum kaugebra bizgamoa rogorçan sen mişan diplomanti ahalgaz da reisoria amdani supleva araks çoğun zeyiz dadat medar vadriko bakize moa khedron Erosi tiyatçı da emirun eminir mevgoni mistkore başi mamilo peşek istroli ertet saugetso da sertot kartuz sena zey sakhasiyatu roli როცაც გერმანულ საკონცენტრაციო ბანაკებში და ციხეებში ლაღი თავისუფალი იუმორის მქონე კაცი ქმნიდა სულ სხვა გარემოს და ატმოსფეროს. მე სპექტაკლში ფუჩიკის როლს თამაშობდი მთავარ როლს. ეს იყო და ესო მე თამაშობდი მთავარს და ეროსი ეპიზოდს. ამის შემდეგ იწყება ეროსის აღზევება მის მიერ შესრულებული შესანიშნავი მთავარი როლები და მეც ასვლად. ასე ესპანელ უდელში მან ფანტასტიკურ ზონეზე ითამაშა ესპანელი მხრების როლი. მე ძალიან კარგ როლს თამაშობდი ექიმ ბარტოლუსის როლს ეჭვიანი მოხუცი გამოისა, თუმცა თვითონ 23-4 წლის გახდით. ამას მოყვა სპექტაკლების სერია. შენ შეხედე შენ ქურდი ვარ რომ ამის თანაკაცმა უნდა ხვა ბარა ვაი შენს პატრონს გვადი საკუთარ ეზოში რომ მანდარინებს იპარავს უბედურო შენ რა მაინც სად შეიძლებოდა რომ ამდენი საქონელი მოეპარათ კაცო ალბათ უთვალავი იყო და უანგარიშო ჰა დედა შეხედე სულ საგანგებო ჩერჩეულია სულ აბრეშუმი და მატყლი ზოგი ისეთია აქაურ კოოპერატივში არც კი დახურა ეს ალბათ იმ თვალმღრიე კაცმა თუ ჩამოიტანა კი ჰა ეს რა უნდა იყოს დედა უი ეს ის არის ხალებს რო თვალი რჩება ზედროსა დაინახავენ ხალადს გავს ეს უთუოდ ახალი მოგონილი უნდა იყოს ჰა შეხედე შენ ა შეხედე რა არის მუშში დაიტებს კაცი მუშში თუ შეკუმში ისე კი რა მოტელა ეს დასაცავი დედა გონია იწელება კიდე გულშირო შენ დამი პატივისცემა მაჭირინე ნიტონ გაგავ სხვა არაფერი ვფიქრო გაფიც უარი არ მითხრა ისედაც მწკინს რომ სულ მუდამ ღარიბი გონივა ჩემთვის ორიო და ტკბილი სიტყვაც კი არ გემეთებ ენა მუნდე ნანა მუდგირირე მუშენი თუ ხებუს განგონი რა შეწუხება აჭირინდი ის კი არა და ახლა მანდარინის კრეფის დროც ხო მოახლოებულია და ეგ არის შრომადღეების ანგარი 300-მდე გავზრდი ჭირიბე 300-მდე 300 კი არა შეიძლება 400-მდეც კი ავიღო უი მართლა რა გითხრა კაცო თურმე ამჩემ ტყირს წამალზე უფრო მეტად მუშაობა უხდებ კი პატარა რომ გავინძერ გამავინძერი ტანი უფრო მსუბუქი გამიხდა და ეს ტყირპიც აგერ მცელს არ აწევ მავაგირა გადუდი ო და 400 შრომადღე გონია არ ჩენგავს ხა გამოწდი რა გას ნუცხენია რა მოხდა მე ხა ვაუყოთ მერე მე მამაკაცი ვარ მეტი შემიძლია კაც ხო და ჭირიმე ესეც აი 400 შრომადღის ანგარიში მოგავ აბა მე რა თქმა უნდა 400 200-თაც იოლად გავახდე და ჩემს ბაცხებს კი შენ თავს ფიცავ კი მერე კიდევ რა გითხრა იცი ჭირიმე რა კი ასე დავწინაურდე იმ დაპირებულ ოდასაც მალე ამიგებენ და მერე მის მაღალ აივანზე რო გადმოდგები სავსე მთვარესავი და რო გადმომძახე ვადი ხო გამურხო ჰა მოვდივარ კაცო მოვდივარ უარი არ მითხრა ჭირიმე
Hayretine. Tan ses geçme ba Maria. Jesus gavmarom didi alvis xebi ashuritsul ziri da ukhmeba. Şerim da ginakhaven da şeni khmis sitkobosagan chinchariski varts gavois. Vardi kdo tudeyes. Ziri kolosok ogina. Vardi juda kofadinda. Chuches khadu nikodina. Xalati da sagadrisia tora mas isedats gadaumalavdi. Ara magas rogor vikadreb 304 shromadgis patrons ragats groshebis gageba gavichirdeba mitumetes rom mutanistisats bevri mergeb. Ara modi de meore isipo shirime ratshens bedze khelshi momqeba. Ukan ar davikheb itsode. Ukan ar davikheb. Ha naho. Abam naho ka ikneba. Ha. Jo. Yes ra ari das. Yes. Yes ra unda. Kutari bıkavi rastmino da gazım. Erti esmitari çirime. Raeş bakiz bozakmari ya gazo. Tu nipkavma barzaka bir arka gitmo radgi raizu. Ara çirime ara. Ama şerda gina kotara imtsam söşem zuldem. Lapatiyo sayın kalisa kadrisi es. Ubeduri çemi agatiya, çems paçanaki endi pxavsi tsvanda sul bara amir araferi ushavdeba. Are eti ki fonda imasats. Khalishidovidan moqolili mitqlis mokle mokle. Ara ara ara. Çem bavshebtan amistan ames veber gavaçaçanep. Vera. Sva iqo shegalo sva. Akidev bevria gas. Ha, sherom sva naira tari fikroda. Araferi tkva ager kido, aba hom nakhot. Vay vay çirime. Ahla mumşordi çirime şenti saram sadiya. Eş çirimi yasiye. İbaz ver asla lebe. Ki çirimi yasiye çirime. Merosis partneri vikavi zalyen bel spektakli. Dazgebuli au gide ghrma pesvebiden. Romelits Dodo Alexites ekutnoda ikidan daqebuli sedatis James Sadrpos tamashobda Bredi Uzangi da senatoris Kalishvili da es samkhret Afrikashi daushveli ambavia mati sekvaruli da tragikulat tamdeboda es qaraferi ikidan daqebuli metki mitovam es ჩვენი ახალგაზრდობის გარიჟაზე იყო ჯერ კიდე. ეროსი ერთი წლით ჩემზე გვიან ჩამოვიდა ინსტიტუტიდან და აი პირველი ჩვენი ასე ვთქვათ ჩვენზე ალაპარაკება მოხდა ამ სპექტაკლით. და ესე იგი რა ვიცი საკრეულა გაზაფხული საკრეულაში ესე იგი რაც თქვენ არ გინახავთ იმ სპექტაკლებს ვიგონებ ქარიშხლისტი რაც შეიძლება არ გახსოვთ მეთქი არ გივამბობ და ნუ არ ვიცი მეც აღარ მახსოვს უკვე იმდენ სპექტაკლში ვიყავით მე და ეროსი და მე უკვე ეს ბოლო შემორჩენილი ხომ იცით და იცით და გიყვართ და ყოველთვის იმას მეუბნებით როცა მე შეგხვდებით რომ ეპოში გნახე და რა კარგია ბებო ჩვენთვის დიდი ყოველი სპექტაკლიზე იყო სიმართლებით რა გვიხარო და ჩვენ თვითონ და ჩვენ თვითონ ეშმაკურად გავყურებდით ერთმანეთს და კულისებში ვეხვეწებოდით რომ გეხვეწები არაფერი არ გამიკეთო დღეს სცენაზე მოულოდნელი მაგრამ ეს ისე ხშირად იყო და ისე და თუ მე მის ეშმაკობას ასე ვთქვათ და ეს იმ ეშმაკობა უდიდესი და მაღალი რანგის ნიჭიერება იყო
თუ მეც ამას შემოვნებით აუყვებოდი, ეს უკვე არა პრიორიტეტი უნდა ყოფილიყო ეროსის და მერკურისებში რომ გამდიოდი მე უნდა ამდენი მიაუ რო იძახეო რატო გააკეთე მეოთხე შენი ამდენი აუ რა ქოფაკი ძაღლი გამომიხვედი მეთქი მე უნდებოდი ეროსი განუმეორებელი იყო თავისი ნიჭიერებით თავისი პიროვნებით თავისი მაღალი მომთხოვნელობით თავისთავისადმი ის უკმაყოფილო იყო უნდა მაკლდა რომ ეს არის ის ის არის ის ის არის ის იმასაც კი ედაებოდა თავისთავის სვენა არა მაქვს და ხმა არა მაქვს უბედურდებით ასეთი ძვირფასი და ახლო მეგობრების წასვლით რომელიც აკლდება რაც მთავარია მაღალ ხელოვნებას ვარდო არა და მაგდო ვარ მონაშერი კაცი, რომელიც დაბადებული იყო მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ სიკეთე გაეკეთებინა. მე არასდროს არ დამავიწყდება. ერთი მომენტი, ბატონმა მიშამ დადგა სპექტაკლი სუხოვო კაბილინის საქმე. და ამ სპექტაკლში მე და ბატონი ეროსი, უფროსი ბატონი ეროსი და მე ერთ როლს თამაშობდით მურომსკის. და ისე იყო, რომ სპექტაკლი გამოვიდა თითქმის სეზონის ბოლოს. პრემიერა უნდა ეთამაშა ბატონ ეროსის ორი სპექტაკლი და ამით უნდა დახურულიყო სეზონი. არასდროს არ დამავიწყდება. ბატონ ეროსი შევიდა ბატონ მიშასთან და უთხრა, რომ მიშა, პირველ სპექტაკლს ვითამაშებ, მეორე სპექტაკლს ითამაშებს რეჟი. ჩემს სიხარულს საზღვარი არ ქონდა. და რატო? იმიტომ რომ აი სწორედ მეორე დღეს ბატონმა ეროსი, როგორც თავის შვილს, როგორც თავის ძმას, როგორც თავის ახლობელს ისე მომიარა. სანამ სპექტაკლი დაიწყება, მანამდე ბატონ ეროსი შემოვიდა საგრიმეროში და მომიტანა, ნუ მაშინ ეს დიდი ის იყო
Marlboro's მოწევა, Marlboro's მოტანა, მომიტანა ერთი ოთი Marlboro და მითხრა, ესო შენ. პატარა ბოთლი კონიაკი მომიტანა, ესეც შენ. და მითხრა, ამიტო ყელი ში გამოივლევო, ერთი Marlboro მოწევა და გზახსნილიო. Şen uda itamaş yok. Ayı sarazı sardama vizgıdım ama tu samok medevi yani. Spektakli me rogur vitamaş. İsar maksus rogur vitamaş var. İski maksus rogu koveli mok medevi şemde. Patonierosi şem odiyo da. Kocni da. Hazır hels mağırtlam da da mevgünem da. Koça. Armo velodi. Vela ferik arkad midisi. Ayı ase matamaşa patonu aerosi. Es olaz didi spektakli. Nu es adamiyaniz bunebaşı. Adamianis katsobashi ijda eseti ragatsa ro mas autsileblat sikete unda gaeketebina meore adamianis ar vitsi dges albat ai tuton dges tu chuen kartvelebs gadagvarches rame es ikneba is rom katsoba unda kondes katsoba ai katsoba romelis dges memgone santlits azebni ai es katsi ai ეხლა ნამდვილად დააკვირდა არა ქალაქს არამედ საქართველოს შენი ხმის რომ ვიყავი მე ფაზა შეყარებული ჩემი პირველი სიყვარული შანსონეთ გაიყო რესტორანით ეს მე რაღაც Visi parulia hvat petkas. Čem skupš. Kešteva, Dariel. Esmeraldazi, jasoni uvarda. Preferiar mešljiva me vana. Kipatono. Esmeraldazi, jasoni uvarda, magram šem de groca, jasoni ođak da uvrna, me šem uvarda. Ara, me ima sarvom bo, na še izle var šem uvarda, magram tavisi sinazi spatara na cili honda mit mome. Skenarici tam še sa kebara. ერთხელ ჩემი ძმის სახელოსნოში ვარ აღარ ხითთან შენ ხომ გახსოვ სამღებრო რომ მქონდა ჩემ ძმას ჩემი ძმის სახელოსნოში ვარ და იქ მოვიდა ესმერალდა თავისი ძველი კაფების გადასაღებად მოვიდა ჩემი ძმა არიყო და მე მივიღე შეკვეთა შემდეგ როცა ყველაფერი მოთავდა ავდექი და მის ერთ-ერთ კაბას ვიამბორე გაეცინა ესმერალდას და მითხრა გიყვარვარო რა უნდა მეპასუხა მე რა უნდა მეპასუხა დღედაღა მე მასზე ოცნებობ მაგრამ ის მაინც მოახერხა რომ უთხოვე საღამო ზღვის ნაპირას გამოსულიყო იქ შუქურას და პაემანი და უნიშნე არაფერი არ მიპასუხა და წავიდა ის. მე რა თქმა უნდა დათქმულ დროზე გავედი ზღვის ნაპირას, გადაუღებლად კი წვინდასო. იქ ზღვას რაღაც მორი გამოერიხა, დავჯექი მასზე გავშალე ქოლგა და დაუცხელოდი. დიდხანს ველოდი ძალიან. მე ვიცოდი რომ არ მოვიდოდა ეს. მაგრამ მაინც ველოდი. მე მახარებდა ეს ველოდი, იმიტომ რომ მე ესმერალდას ველოდი. თუმცა კი გითხარით ვიცოდი რომ არ მოვიდა არ მოხდა სასწაული მოვიდა ესმერალდა მოვიდა ჟაღრაფებს ვიტყვე რუსის სპორტულ კომენტატორებას იმიტომ რომ მე არ გამიღია პირი ტელე რადიო გადაცემის დროს თუ საგაზეთო ინტერვიუს რომ არ აღმენიშნოს ეროსის უდიდესი ამ სახურება არ ყია მე იმაცმა დაიწყო ეს საქმე. იყო მანამდე კომენტატორები არის ფიქრობს რუსულში შვედი ადგილი იყო. არა, მაგრამ ნუ იყო რას. დილეტანტური დონის კომენტატორები და პრაქტიკულად და საქმით პირველი კომენტატორი. ქრონოლოგიურადაც ლამის ეროსი მაჟალაძე დახლა. მეორე მისი რეპორტაჟი განსაკუთრებით ჩვენი შეწყვილებული. რეპორტაჟი ტაშკენტიდან აქაც ისე შევწყვილდით მე და ეროსი ალბათ საუკეთესო ნიმუშია ქართველი ერის
უდიდეს სიხარულის აი წლებში. ძირითადი რო ამოიწურა. ვერც ერთ გუნდს ვერ შეძლებდნენ და სამის მოყვება. გუნდები ახლა დაისვენებენ, ჩვენც დაისვენებთ მათთან ერთად. ნახოთ ვის, აქეთ, მარჯვნივ, დათუნაშვილს, სალევის ფეხზე უხდა დათუნაშვილი უხდა არის, არის, არის. მან თქვა რომ ფეხბურთის გარდა მე სხვა არაფერს გადავცემო და სიკვდილამდე არ გადასცემ არაფერ. შეიძლება ეს მე არც უნდა მწყინდეს, იმიტომ რომ ამან განაპირობა ის რომ მე გავხდი კომენტატორი. ამერიკელი კალათბურთელები ჩამოვიდნენ და რომ არამც და არამც არის სურვა კალათბურთის საყვანა. გავხრათ ამ მოხსნად გადაცემები უთხრეს და ეროზიმ თქვა რა თქო. კოტე ორ წლის წინ თბილისის დინამოში თამაშობდა არტისტია. სიტყვის ჩამოყალიბებაში არ არის ალბათ ფლად ჯაბანი და სადოთ სადეთ და აი შემდეგ წელს 80 წელი გახდება რამდენიმე თვეში რაც მე სატელევიზიო ეკრანს და რადიო ეთერს არ მოვცილებდა როგორც სპორტული კომენტატორი. უამრავი როლი აქვს ეროსის ეკრანზე ნათამაშში. იმ რანგის როლი ვთქვათ როგორც მან ითამაშა ტეპერელი სცენაზე. ალბათ ძნელია, რომ ეკრანზე ამ რანგის როლი მოუძებნათ. თუმცა ყველგან ეროსი ახერხებდა საოცარ სიზუსტეს, მაგალითად ნატვის ხეში. მე მისი მონოლოგი ბავშვები რო ეცნებიან, ეკრანზე მონოლოგი ურთულეს პრობლემას. წყინვაზე ერთ ფრაზას იტყოდა ეროსი და აი მაგალითად ქვევრში. ერთ სისხლა როლი აქვს იმის, უფრო ლეიტენანტის თუ რაღაც, მაგრამ როშებოდა ზომავსი გაიჭრება თუ არა ხელი და ბოლოს ვიტყვით კაცო სამწყვაშვილი არ მეთქო არა არა ეს ფრაზა დარჩა აი არ წაიშლება არ არის დიდი როლი და ახლა არც ეროსთვის ეროსისთვის არის დიდი გამარჯვება და მაგრამ აი ეს ფრაზა ის ხო დარჩება ღვინოეში ჩავასხდ ადამი ხადოს 200 მანეთი და წავიდეს აი კაპიკსაც არ გადავიდეს კაპიკსაც ო ძალიან რთული საკითხია ძალიან. აი ეგეთი შემთხვევა ჩემ პრაქტიკაში მე არ მქონია. არა. არა, არა, ამას მარტო მე ვერ გადავწყვეტ. არა, უბრალოდ მოიწე უბრალოდ. რა დღეა დღესა? არასკე. არასკე. შაფათი. ო, ორ შაბათს მოყავთ ჩემთან განყოფილებაში შენა და ის და. თუმცა ის როგორ მოვა? ო, მოკლედ მოყავთ და იქავარ. აშ ორ შაბათს არა უფროსო. ო, სვადრეებს მე არამცალია ხო იცი? რაზო, ხალხო, ორ შაბათამდე აქ როგორ უნდა ვიზე? სად გაგონილა ხალხო? ღმერთი აღარ აქ წამდა. რა ვქნა ძმო, ქოვრის გადახვა თქვენ არ გინდათ. მე კიდე ქრისტიანად ვარ, სასწაული მოახდინო, სამწუხაშვილი ვარ. ჯოთ. ყური მომიგდეთ ყმაწვილებოდა. დაიხსომეთ. შავ ზღვაში ჩავარდა მზე საქართველოს. რა გამოიყვანს? ვაი მამულო გასამეთებულო, მეცოდება, მეცოდება ჩემი სამშობლო საქართველო, ნაქარალი, ნაქორალი, გაგლეჩილი, გამოგლეჩილი, დაჭრილი არწივი ვეფხვი უსულო დანაცხებული. იმარხება საქართველო, იმარხება ქრისტეს კუნძული. ღმერთო, შენი მაფსინე დიტეხზე დააკენე ჩემი მამული, მოგვეც განახლების ზალთაგონიერება. ღმერთო, შენ დაამხე ჩვენი მტერი ქართველ ხლაპია. აღსდეგ საქართველო. ქაღალდზე მე ოცნებათად რო წავიდა, საქმეა საჭირო, საქმე. ნოგაშინიათ ხალხო, ისევ დაბებადება აღმაშენებელი რუსთაველი თამარი. კუძზე კაცი, კუძზე კაცი, გამოვიდეთ და დავიხსნათ მამული. აღსდეგ საქართველო, აღსდეგ საქართველო, ყველამ ერთ ხმად შევ. გაპარუმანე ვირები. Papila, papila princa.
ბოსი, როგორც ჩვენ თვითონ უნდა გვეთქვით, ღვთაებრივი ღვთის პატრონი იყო. დედაბაშზე ამბობდა ხოლმე, რომ პირიდან თაფლი გადმოსდის, ეროსი სხვადი არ გადმოსდის. მაგრამ საოცრად ხავერდოვანი, დაბალი, უძლიერესი შგარადობის. ეს ხმა ყველას მეხსოვს, რომ დაიწყე სპორტული კომენტატორობა. Uamras Khashanis nastan vinari es eros semdeg rogo sheleba vinde iqoso ertum tares es iqora im khavardovan ikhmis semdeg amis tsrepina tenori visratunda ase iqoda da berina mamkhmis qalobit erosim sule dakhlebdurat gadaqvita da es gansakutrebit amis realizatsia moakherkha pipinias rolshi da saertot Vasil Chaitis mir natamashem rolevshi isabets umravlesoba erosin gaakhmos. Es Pipinia eris tavis roli. Megoni tanabrat sheileba ai kinos sauketeso shedevrebis samsakhiobo shedevrebis gverdi daakhmos. Ragitkha itsi kakhsizamde khali rom getkhova. Kiki. Ni agar shemdlia da arts alamazi akhla sadilebi vaketva gretskho da vau. Sakshi romi khala ushno khali dakhteba. Ekimi unda iqo. Terapevti jobia qela. Patiosa. Konar. Ojakhi shvili. Magistana. Nari, patiosani, terapevti. Ocağı şuydu. Şu eskalakşı Dimitri'ye gelo var. Mokuda sakali. Turistikşi mokuda ubet. Rasla var akum. Saat kali ha. Baba. Sakali gatsi yok. Ya. Gazap kulis. Nar nari diva yok. Martot martot idiyon kuçarşı. Utsep kariyam var. Хедап чалис куди мо принес. Шарип хед. Гадав хед яре манес. Да. Гавкуропти. Чем с цим бунебис мшвелиери кмнилева идка. Не михти ром. Ис, исарис. Да ис. Михтаром не мер. Мне убрало этот патара эпизод с моквами, мисс Цхоребидан. Ромельца и Армогичент Масургур Садамиянс. Мисс Твис Дайцера пьеса Дайдга из театрши. შესანიშნავად თამაშობდა ამ როლს ეროსი, მე არ მინდა დავასახელო პიესას, მოკლედი პირად. მასთან ერთად იყო მეორე მსახიობი, რომლებიც ძალიან შეწყობილები იყვნენ ერთმანეთთან და ასე რომ სიამოვნებით თამაშობდა ეროსიც და ისიც ამ სპექტაკლში. შემდეგ კინოსტუდიამ მოისურვა ამ პიესის Ben gayekete bir senaryo kadayıp filmi. Moiçes gibi aktörü. Da ertsitvit daiçqes amaze mushaoba, daiçqos sinjebi. Sakhiobebis da sinjva. No erosize erosis rozu ratkomda aravin er gasinjes. Magra manamde minda gitkhrat rom erosim tkhova rejissors, kino rejissors da im tups triana. Me სხვაგვარად ვერ შევძლებ თუ აი ეს მსახიობი არ იქნა ჩემთან გვერდში. მე ძალიან გამიჭირდება
მეკთხოვთ რომ მიიღოთ ეს მხედველობაში. არი ფიქრობთ რომ ეს ჩემი კაპრიზია? აი უბრალოდ გამიგეთ ადამიანურად რომ მე სხვა პარტნიორთან ვერ ვიმუშავ და გთხოვთ რომ აი მიიღოთ მხედველობაში გაითვალისწინოთ. ერთი წუთით კინოში როგორც იციან რა თქმა უნდა მოусმინეს, მაგრამ ბოლოს გააკეთეს ის რაც თვითონ უნდა და სხვა მსახიობი დაამტკიცეს იმ როლზე. ეროსიმ რო ეს გაიგო, ბროლოდ უთხრა რომ მე ამ ფილმში აღარ მივიღებ მონაწილეობას, ვერ მივიღებ მონაწილეობას. Ну, რა თქმა უნდა, დაუწყეს ხვეწნა, გამოძახება, მისვლა, თხოვნა, მეგობრების მიგზავნა ეროსისთან. ეროსიმ კატეგორიული არ თქვა. გამიგეთ ხალხო, ეს არ არის კიდევ მეორე ჩემი კაპრიზი, ეს არის ის რომ აი მე სხვაგან უკვე აღარ შემეძლება, მე ისე შევხედო თვალებში იმას, როგორც იმას უყურებ. Ну, საშინელ უცნაურ მდგომარეობაში ჩავარდნენ და თუ არ ცდები, ახლა შეიძლება მეშლება რაღაცა. მე ეროსის უთხრეს რომ კარგი გრახა შენ ასე გინდა, ჩვენ იმ მსახიობს დავამტკიცებთ, ამაზე სულ ამან საშინლად იმოქმედა ეროსი. ესე იგი რა გამოდის, ის მსახიობი რომელიც თქვენ დაამტკიცებთ, ჩემს გამო უნდა გაანთავისუფლოთ. მაგასაც უარი თქვა ეროსი და თქვა კატეგორიულად უარსო, მე ვერ ვითამაშებ ამ როლს და მოიყვანეთ სხვა. ეხლა ამ სხვაზე ვინ უნდა მოიყვან? და თვითონ ეროსიმ შესთავაზა სხვა მსახიობი. მაგრამ ახლა ის დათანხმდება იმის მერე, რაც იცის, რომ ეროსის უნდა ეთამაშა ეს როლი. ეროსიმ თქვა, მე თვითონ დავითანხმებოდი. დაიბარა ის მეგობარი იყო ეროსი, ჩვენი საერთო მეგობარი იყო ის. დაიბარა ეროსი და დაუჩოქა იმდენი ეხვეწა, რომ თუ ძმა ხარ, აი მეცი პატივი და ითამაშე ეს ჩემი როლი. Ну, მერე სურათი, რა თქმა უნდა, გადაიღეს, იმან ითამაშე ეს როლი. მაგრამ აი კიდევ მინდა გაგიმეოროთ, ეს არ იყო სხვის ფუნქციებში ჩარევა ეროსისა. ეს უბრალოდ აი მისი რაღაც ესეთი ადამიანური თვისება იყო, იცით? და მე აი ვფიქრობ ხშირად, რომ სხვას ვის შეეძლო გაეკეთებია ასეთი რამ თავის პარტნიორის მიმართ. ნერეკო, არა. რამდენი კაცია მაგ შენ ბრიგადაში? აი 17. აი გამხარეგებო. როდესაც 17 კაცი მუშათა კლასიდან ერთხმათ ამბობს უარს პრემიაზე, ესე იგი ნაფუზე, ეს უკვე ბევრ რამეზე მეტყველი. ესე იგი ჩვენ საქმე გვაქვს კოლექტივთან, რომელსაც შეგნების და კულტურის გარკვეული დონე ჰქონია. დიახ, აი ამიტომ ასეთ ხალხთან ამხანაგო მდივანო განსაკუთრებულად გონივრული მუშაობა გვაქვს. გასაგები ამხანაგებო? მადლობელი ვარ. ესე იგი ჩვენგან ისა შენ პარტიის წევრი არა, ხო? დიახ. ხარ? დიახ. მერე? რა? შეკაცო. აი ხო მე შენ კი არა, ჩვენ ყველანი ძალიან გთხოვთ სწორად გავიდეთ. მისმინეგა. ამჟამად მშენებლობაში დიდი და სერიოზული ცვლილებები მიმდინარეობს. მაშას იქნება დაგეგმარების სფეროში, დაფინანსების სფეროში, მომარაგების სფეროში და სხვა სხვა. დღეისათვის ეს ცვლილებები მომთავრებული არ არის. ესმის, იმიტომ კი არა, რომ ვინმე ამუხრუჭებს პირიქით, უბრალოდ ჩვენს ქვეყანაში ეს მშენებლობის მასშტაბები გრანდიოზულია, პრობლემები დიდი და ამიტომ ყველაფერი ისე ადვილად, სწრაფად, კარგად და ჭკვიანურად არ ხდება, როგორც ჩვენ გინდა და როგორც მე მინდა. რა თქმა უნდა, მე შემიძლია გარ დავსაჯო თქვენი სამართველოს უფროსი. აა, მე არ მითხოვ. სამუშაოთან წარმოებელი თავად დისპეჩერი გაიგებდა ჩვენს ძიებას.
გაქნას ამ უბედურმა რა. ყველაზე ადრემონისაც, ყველაზე გვიან მიდისაც, შინ მივა და იქ ტელეფონი აღარ ასო. ხო მე შემიძლია ესენი გავსაჯო, მაგრამ ჩემ ყველამ კარგად ვიცით რომ ესენი არაფერ შურაში არ არის, ა? არა? ახლა ამას რატომ გეუბნებით მე თქვენ? მოდი მისმინე. იმიტომ რომ ესე ყველაფერი ჩვენზე არა დამოკიდებული. აა გავდით. აა დაიგე? აა ჩვენ ახლა ყველაზე ნაკლებად გაინტერესებს თავობაში. ჩვენ თვითონ თავარია მუშაობა, მოხდით სამუშაო და გინდა იმუშაოთ. სხვათა შორის აფხანაგებო რომ იცოდეთ აი ეს მოწერები კონსტიტუციის დარღვევა. მართლა მართლა ამ კონსტიტუციის თანახმად იგი ვალდებულია და ამის სრული უფლება მთელი 8 საათის სამუშაოს მოანდომოს. და შესაბამისი არანხაურებას მიიღოს. ამიტომ თქვენ სავსებით სწორად იქცევით. ჩემო ახალგაზრდა მეგობრებო, როცა ასე კატეგორიულად გასვამთაგით და მომავალში რაც უფრო კატეგორიულად გასვამთაგით, მით უკეთ გამუშავდება ჩვენი წინა. უკაც რაღაც. მე მგონი მას კიდევ რაღაც ისმასო. მე მგონი მას ყველაფერი თქვა უკვე. კი, თქვა რომ ჩვენ ახალგაზრდა ჯანყოლით სავსები ჯებივართ, გვინდა ვიმუშაოთ მთელი ძალით, მთელი შემართებით და შესაბამისი ანაზღაურებას მივიღოთ. ამაზე პარტკომი ესევე კონკრეტულად პასუხობდა, მე მომწონს თქვენი პასუხი. დაევალოთ სამართლოს უფროს, პირადად გაერთეს ვითარებაში და გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ ეს მოცდენები ლიკვიდირებული იქნას. ხომასია? აბა კარგად შეგავით, უკეთ მოგეთქვა ეს მალეგრაფი. ერთი რა ვიცი, არიან ადამიანები, რომელთა დაიწყება ასეთ. ამ ადამიანებს შორის ერთ-ერთი სწორედ ტერესი მაზურაძე. იგი იყო უსაზღვროდ ხელგაშლილი კაცი, დიდი შემოქმედი. საქმესა და მეგობრებში დაუღალა, კეთილი და გულუხა. ეროსი იყო სიმღერისა და ლექსის ტრფიარი. კარგად მახსოვს ქეიფის დროს ხშირად იხსენებდა გალაკტიონ დავიძის ლექსის ერთ სტროფს. ასეთი დღის ხარება ლურჯი და დაღალვი სიზმრით დამთო ორმე ზამთარს თუ გადაურჩი ორმე ქარმა თუ იმატო საოცარია და მართლაც ვერ გადაურჩა ზამთარს 1982 წლის 26 იანვარს მისი სული ეცინ საქართველოში გაემგზავრა. გავიდა 15 წელი. და რაოდენ საწმენია, რომ აი 20-25 წლის ახალგაზრდობა პირადად არ შეხვედრია ეროსი მანჯგალაძეს. ახალგაზრდობა, რომელიც ბევრ ამას ისწავლიდა მისგან. იგი ხომ საოცრად მართალი და გულღია კაცი. უსაზღვროდ შეყვარებული თავის ქვეყანას. ნამდვილი პატრიოტი. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ღმერთმა საქართველოს მოუვლინოს ისეთი ადამიანები, როგორიც ეროსი მანჯგალაძე. Итак, господа, кончается жизнь райская, то есть холостяцкая. И начинается жизнь адская, то есть семейная. Да здравствует жизнь семейная. Куда Матевар, Феница Севар, Куар Тамада, Кусу Бразевар, Кусу Бразевар. Ложись, Севи, Севи, Севия, И тели вини, ваше миссия, ваше миссия. Ищи ни мой кавлини, и стари си саме кавлини, как ни соли, им не соли, герои вини, холод вини. Да, твит мале, девчат за давле, виде в гаси, си тарам талия, харам талио. Ищи ни мой кавлини, и стари си саме кавлини, Танкини соли, гимкуне соли, Герои свини, холод свини. Молите, Севи, Севи,
მშობლები ვერ დავიყოლიე, ხვალეს ხვაზე აქხოვებენ. რა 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 რა, შვილო, კოტე კარგად გამოგებინე რა შეასაკე. ცოლის შერთვა გადავწყვიტე, ვიდა შემოვა, მშობლები ვერ დავიყოლიე, ხვალეს ხვაზე აქხოვებენ. ცოლის შერთვა გადავწყვიტე, ათი чудесно, молодец. მაიცა როგორც ვერ დაიყოლიე. როგორც ვერ დაიყოლიე. ეს რა მითხარი ადამიანო? ერთი ამას უყურეს. Ben de İpoli'ye bir dağır, davak ve diçer, eskemonsa davzurgav, da kalsat gavit atıp, da, raz venet, maradonos! Otak! Ой, Джамбаку, слушай, у Бедурова и Сарисром, мец Шварцвицер, да та нас хвал! Ой, Боже, будет грандиозный скандал! Раби, зачем он? Шенца пирет, Раймис. Gayet öyle. Bu Raymes. Mitom, Ramarna vapirev de la Ramaklia. Ratko ise gazı. Met ne çiyo, Zirki de vakıf gazı da Magdaniyevici, Magdama Raskınat, Rugoruş valot, Amsa. Ah da, hot tak, значит, kote, gamay kedevi. Şen Rugorme gad jan zilevi, eksakme, rom hvalamde heliyar muat. Mere mevit sode da, am tişevma, şen ugeşiliyat. Şen ura pris nuge finia. Martalia nsat salma, mamak şenma, to esse sodam maçemma zmama, am telitavi silikone basu valepsi dariga, de şen gidevare pridagitova magram, rusdabolus kaso, am telicemi avladideba, am telicemi koneba, mamulevi parlisa, signavisa telavisa, gurdžanisa, sulšeni, da, ismavisa deboda, romelia djera salkopilvarika, da, didic žihajsisa, sušeni erikne bagas. Мешан зяхлобели винам хам швило. Так что, отселись, князь Понтиев! Ot var aslında bedeniyeli dağcılar. Mesih tiyatralı gamercöme müsmi kadir çıkardı. U bedeniyeli. Ben şu an şorus bir olma gayet buraya dedik zaten lideri yok şu an ito. Sıra bedeniyeli ina çıkarma şerisi harik. Tunda çimtoro doğu çıtkan uşul zirot gada eko. Öçer iset kac. Kac o bisat uzmanin tunda da eto evine sisup tavitus doğu çıtkan. Misi genetik ama misi işte onlarla. Samtukhara Teserosu işkore başı yarmukta. Misi şesan işine öğütiz. Belas şvilebi, darça şvilebi Teserosu saç. Albat ase gakroba ikonarosu izbedi. Ase elva savit mevlina kartul sernas da kartul ekranas da kartul eters. Ese elva savit savit da. İn çıkinu alebit romen zelva sağda gahtsiz kronu. Sola bir